ზღვის მონები არ ყოფილვართ, გრწანის დიდ გორს მოვდივართ, საფლავშიც რომ ვიწვეთ ყველა, სხვების ცოცხლებს ვჯობივართ. ვიტყვა ღმერთო, საქართველო, ქართველები მცირდება, შენ ასეთ სულს დაატარებ, შენ რა გაგიჭირდება? მაშ ვარძია არაფერი, უფლის ციხე არასმთქმელი, არც 300 არა გველი, ვის გამო აქვს განაჩენი? ოი ვახტანგ, ვაი თამარ, დაკარგულის ძებნად დავალ, ქეთევანის ძვლებს დავეძებ, მინდორ მინდორ, ტრამალ ტრამალ, გადი, გადი კვალი, თორემ არ დაგინდობს მტერი ხარო, ჯერ ხომ ისევ ტაოს ხევში არ დამშრალა მეფის წყარო, მერე რა რომ მუხებს მომლი ცოტა მეტი მოგვიმძლავრდა, ამის მეტი არ გვინახავს? სულ რომ გვჭამდა, ცოცხლად გვხრავდა, საფლავიდან წამომდგარა ერი ჩვენი, ენა ჩვენი ისევ ისევ უკივლია, ვის გამო აქვს განაჩენი? ისევ ისე წალკოტს ფლობენ, უდუღაბა, უკოწიწა, მთელ სამყაროს უჩევნო და საქართველოს მუჭა მიწა. გადიხედე დალოცვილო, რა დივსები შურით, ბოღმით, ჩვენ არავის არ ვეკუთვნით, ღმერთის სისხლი მოგვდგამს ოდით. ჩვენ არ ვიცით მტვრობა არ ვის, მტერი, მტერი ბევრი გვყავდა, ისიც ვიცით რომ ქართველი მტერს საფლავში ჩაჰყოლია. გადი, გადი კვალი, თორემ არ დაგინდობს მტერი ხარო, კიდევ ერთხელ დაიქუხე. ქართველ.